ახლა კი დადგა დრო, როდესაც თიკო ფეიქრიშვილი უნდა მოვიწვიოთ სტუდიაში, რომელიც ერთ გამორჩეულ, მე ვიტყოდე ლეგენდარულ ქალბატონზე. ისაუბრებს და ლეგენდარული, ესე ადვილი სათქმელი არ არის. აი ამ ქალბატონზე ნამდვილად შეგვიძლია ვთქვა. თიკო, სალამი. ნამდვილად ლეგენდარულია, ხო ესე თქვი ნიკოლას გეთახვები. ეს შემთხვევაც მე არ უნდა გაგაცნოთ. პირიქით, ეს არის ქალი, რომელმაც მთელს მსოფლიოში, არ ვიცი, მილიონობით ადამიანს გააცნო საქართველო თავისი თავი და ის გზა აჩვენა, რითიც მან ის 94 წლის ასაკამდე მოვიდა ნიკოლას და ყველასთვის ასევე ცნობილია აქაც ახალს არაფერს არ უთქვი. მეათედ მოიპოვა ოლიმპიადის ლიცენზია და ეს არის პირველი შემთხვევა მსოფლიოში, ოლიმპიური თამაშების ისტორიაში პირველი შემთხვევა, როდესაც ქალმა მოიპოვა 10-ჯერ ოლიმპიური საგზური. თვითონ ძალიან საინტერესო ფრაზა მითხრა, რომ უფრო ესე ამბობენ, რომ ხო, სადაც 9-ჯერ მოიპოვა, იქ მეათეა. აი ეს რას ნიშნავს? საერთოდ ამას ჭირდება დაუღალავი შრომა და რაცაც თქვა ყოველთვის გვიმტკიცებს ნინო, რომ დაუღალავი შრომით და თავისი საქმის არანორმალური სიყვარულით შეუძლია ის, რასაც აკეთებს და ბოლო შესარჩევ, როდესაც ლიცენზია მოიპოვა, გასროლის დროს დაკარგა 4 კბილი. მაგრამ ესო იმ წუთას ვერ გავიგეო, ვერ მივხვდიო. იმავე წამს, იმავე წუთას, როდესაც ისროლა იმ ხელას, თქვა, ის მიადგა, რომ 4 კბილი დაკარგა. კიდევ თქვა, რამ სხვერპლის გაღება მოუწია, რაღაც არის რაღაც დეტალები, რაც არ გწოდნია ჩვენ თურმე მისი ცხოვრებიდან. ნახოთ საკმაოდ ისეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინტერვიუ. ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ ხო არ თქვით ვისთან? ნინო სალუქვაძე, ნინო სალუქვაძე. ნახოთ მაშინ და გავიგოთ უფრო მეტი მას. 13 წლის იყო, როდესაც დედა მამას თხოვა მათი ერთადერთი გოგო სროლაზე შეეყვანა. მამა ვახტანგ სალუქვაძე მაშინ უკვე ცნობილი სპორტსმენი იყო. ნინოს ამ დრომდე სპორტის რამდენიმე სახეობა ნაცადი ჰქონდა, მათ შორის კალათბურთი, სადაც 4 წელი დადიოდა. ბავშვობაში არანაირ თოფებზე და პისტოლეტებზე არ მითამაშია. ხოლო თოჯინებზე ვთამაშობდი. რატო თხოვა დედა მამას, ან უნდოდა რომ რამე სახეობის სპორტით ყოფილიყავით დაკავებული? ძალიან ცელკი ვიყავი, ძალიან ცელკი. აი, ოღონდ გაკვეთილებს ვაკეთებდი 5 წუთში რა, ესე ვახლე გითხრათ, მე 4-იანი არ მახსოვს და მერე ვიყავი ეზოში. გადეთ უამრავი თავისუფალი დრო. თავისუფალი დრო და არიქა რაღაცე დავაკავოთ. დააკავეს სროლი, რაც თავიდან მოსაწყენი მოეჩვენა. მე ცელკი ბავშვი ვიყავი და იქსი ჩუმეს მთხოვდნენო. რამდენიმე თვე იარა და შეჯიბზე გაიყვანეს. პირველივე ჯერზე ბიჭებსაც მოუგოდა გოგონებსაც. აქედან დაიწყო ნინო სალუქვაძის სპორტული ისტორია. მაშინაც ჟურნალისტები მოვიდნენ მამასთან, იმიტომ რომ მაშინ ბავშვი ვიყავი, ხა შემდგომ მამასთან თხოვესო თუ შეიძლება. ჯერ რა გააკეთაო? რა არის? რა გადასაღები რა არის? ჯერ არაფერ გაუკეთებიო, თავში ჩამატყეს ესე რომ ვთქვა. ეს თქვენთვის იყო мотиваცია თუ პირიქით რაღაც? мотиваცია იყო და იყო мотиваცია იმისთვის, რომ ესე იგი ეს არაფერი არ არის, ჯერ უნდა წინ და წინ ვიარო. მას შემდეგ სულ წინ მიიწევდა. არ ყოფილა არც ერთი შეჯიბრი, სპარტაკია და ჩემპიონატი, ოლიმპიადა, ნინოს მედალი რომ არ ჰქონდეს. სამგზის ოლიმპიური მედლის მფლობელი, მსოფლიოს 6-გზის და ევროპის 3-გზის ჩემპიონი სპორტული კარიერის მანძილზე იყო მცირე რაოდენობის წაგებებით, რასაც უმალვე ივიწყებდა, მაგრამ ერთი დღემდე ახსოვს. მხოლოდ ეს ატლანტის მარცხი არ ამომდის ტვინიდან რა, როგორ გითხრათ. რა იყო გამორჩეული ამ მარცხში? ოლიმპიადაზე 93, 14, 15, აი ეს წლებში ემზადები 96 წლის ოლიმპიადისთვის. საქართველოში რა ხდება ამ დროს? ომი, უბედურება. აქ ვინც გამოდის, აი აქ. ჩემზე უარეს პირობებში ვინ ემზადებოდა? იმდენი შეძელი, რომ მეორე შედეგით შევედი ფინალში და 3 ქულა მაქვს ფორა. სამი ქულა, ესა, როდესაც წდება მედლების ბედი მეათედებით, ქულის მეათედებზე, სამი ქულა. არც ნერვიულობა მქონდა, არც არაფერი. ფინალში თავისუფლად მიხარ, მეორეს უკან არ არსებობს, რომ წასულიყავი, ხო? აურია კომპიუტერმა, მაგრამ ეს მივხვდი. პირველ რიგში მე ჩემი თავი დავანაშაულე, რა თქმა უნდა. პირველად ცხოვრებაში გავსკდი ბღავილით, მერე რომ დავბრუნდი და აი სულ ფიქრობდი, სულ თავში მიტრიალ, რა შეიძლება მომხდარიო? ახალი შემოსულია ეს კომპიუტერული სისტემა. და მთელი ამ ხნის განმავლობაში თქვენ ქონდათ ის მომენტი, რომ თქვენ თავში შეგეპარათ ეჭვი და ამან უფრო დაამძიმა ეს მდგომარეობა? კი, რა თქმა უნდა.
მეთქი როგორ ფსიქოლოგიურად ვერ გაუძელი, რატომ მქონდა მე ნერვიული სტრესი, შფოთვა იმ დონეზე, რომ შვიდიანებში მესროლა და ყველა გასროლა ერთი მეორეში მომხვდარიყო? 30 გასროლიდან 5-9-იანი მქონდა მარტო, 295 ქულა ოლიმპიურ თამაშებზე, ეს ძალიან მაღალი შედეგია. და მე 10 გასროლაში 87 ქულა? არა, წარმოუდგენელი რამაა. მიხვდით, რომ ეს არ იყო რეალობა, ვთქვათ. მაგას მიხვდით და შესაბამისად თქვენი თავის რწმენა ამით არ დაგიკარგავთ. არა, რა თქმა უნდა. ნინოს 12 წლიდან ყველგან სადაც არ უნდა წასულიყო мама დაყვებოდა. მანასწავლა ყველაფერი ის რითიც ნინომ წარმატებას მიაღწია. 12 წლის იყო მისი შვილი ცოტნე მაჭავარიანი, როდესაც ნინომ სასროლეთში პირველად მიიყვანა. და უკვე 18 წლის იყო, როდესაც ოლიმპიადის ისტორიაში პირველად დედაშვილმა ერთი და იმავე დისციპლინაში ერთად იასპარეზა. ცოტნეს ასაკში კი ნინოს სპორტული ცხოვრება რთულ 90-იანებს დაემთხვა. მაშინ იყო, როდესაც ერთადერთხელ სპორტული იარაღი თავდაცვის მიზნით ატარა. მახსოვს მოსკოვში ცუდი პერიოდი 90-იანი წლებია დაანგრეული და გავიცანი სპორტსმენები სომხეთიდან და ერთი ჯიუდოისტები იყვნენ, გოგოებიც იყვნენ და ბიჭებიც და იმათმა გამომაცილეს ტაქსით. თუმცა იარაღი მეტო ჩანთაში. ხელ ჩანთაში ამოღებული თავი. ხო, იმიტომ რომ ისეთი ძალიან ცუდი პერიოდი იყო, თან მთელი ტრამალები უნდა გაგევლო, ნუკოვამდე სადაც მეხვიტოდი ტყეები და რაღაცა, და ვიცი მე ვინ არის. ხო, ამათმა ამ სპორტსმენებმა ჩაიწერეს ნომერი. აი ესეც მახსოვს. საქართველოში მე მაგას არც ვფიქრობ, იმიტომ რომ მაინც მგონია რომ აქ უფრო ადამიანური ხალხი ცხოვრობს. იქ მწრელი მილიონი ადამიანი ცხოვრობს და სხვა და სხვა. ახსოვს თითოეული ადამიანი, ვინც ცხოვრების მანძილზე ნინოს ამხნევებდა, გულშემატკივრობდა და მოტივაციას აძლევდა. თუმცა მთავარი რამაც 54 წლის ასაკში ოლიმპიური საგზურის მეათედ მოპოვება შეაძლებინა თავდაუზოგავი შრომა. აღმოჩნდა, რომ ყველაზე სასიხარულო მომენტიც ამ დროს ჰქონდა. ლიცენზიის აღება შეიძლება იმედლებზე უფრო რთული ყოფილიყო, მნიშვნელოვანი და სასიხარულო. მეათე ლიცენზიაზე, სადაც აი ზუსტად ქალის საქმე თუ კაცის საქმე, მაგით წაფშალეთ, იმიტომ რომ ერთადერთ მამაკაცს აქვს მონაწილეობა მიღებული 10 ოლიმპიურ თამაშებზე და ქალებიდან მხოლოდ მე ვიქნები. 9-ს რეკორდი იყო ქალებს შორის. მაგრამ ჩვენ ხო უტოლდებით მამაკაცებს გვინდა. ეს არ ჩემი პროფესია, ხო? ამას თუ შენ არ აკეთებს სიყვარულით და მონდომებით, არ გამოვა არაფერი. მე ამ ჩემი პროფესიისთვის თვალი შევწირე. იმიტომ რომ ჩვეულებრივი ცხოვრებისთვის არასდროს არ დავწვებოდი ისეთ შეშავარი ექიმების განსაკუთრებით თვალის ოპერაციაზე. იმიტომ რომ წინა ოლიმპიურ თამაშებისთვის მინდოდა რომ რადგან უკვე ასაკში ვარ, განამხედველობა არ მიჭირს, მაგრამ ფოკუს ვეღარ იჭერს თვალი ისეთი დროით, რაც მე მჭირდება დამიზნების დროს. იმიტომ რომ ჩვეულებრივი ცხოვრებისთვის მე არასდროს ამას არ გავაკეთებ. იმიტომ რომ სრულიად ჯამთელი ბროლი გამოვიცვალე. მაგრამ არ გაამართლა ხელოვნურმა ბროლმა და გადავედი მარცხენა თვალითვის რი ეხლა, რომელიც თავისი ძნელებთან არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, და აი მარცხენა თვალით ავიღე ეს ლიცენზია. პირველად აიღეთ მარცხენა თვალით? პირველად ავიღე. 2024 წლის პარიზის ოლიმპიადამდე ერთი წელი რჩება. ამ დროს ნინო ვარჯის და მოწაფეების მომზადებას უთმობს. იმის ფონზე, რომ საქართველოს ნაკრები ყოველ ასპარეზობაზე შედეგებს აუმჯობესებს, ოლიმპიური ჩემპიონი წლებია პროფესიონალური სასროლეთის გამართვისთვის იბრძვის. ადგილი, სადაც ვარჯიშებს ატარებს, შეჯიბრისთვის არ გამოდგება. ამიტომ საერთაშორისო ტურნირები, რაზეც დიდი მოთხოვნაა საქართველოში, წლებია ვერ ტარდება. ოლიმპიური მედალოსნის მთავარი საზრუნავიც ახალი სასროლეთის გამართვა იქნება. ესეთი ქალები აღწევენ ნიკოლას წარმატებას და აი დარწმუნო, თვითონ კი იცინის ამაზე, შე როგორ ხიყავი დარწმუნებული, მე არ ვიყავი დარწმუნებული, ავიღებდი თუ არა, მაგრამ ნამდვილად გჯერა, რომ მეათე ოლიმპიადა მისთვის
მისთვისაც და ჩვენი ქვეყნისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და წარმატება. მოგიწყობთ აქედან გვიყურებს ალბათ და მართლა მაგალითია რა, აი ადამიანისთვის ზოგადად არა მარტო ქალებისთვის. მიზან მიმართული. ასეთი მიზან დასახულება. ასეთი შრომის მოყარე და ასეთი სწორი ადამიანი ნამდვილად ღირს. რამდენი რამ გამოულია და თითქოს აი ჩვენ საუბრობთ ეთერის გაეთაც ხო რა, 9 ჯერ თუ აიღო მეათე ჯერაც მიიღო, თითქოს ჩვენ მარტივად უყურებთ, იმიტომ რომ მართლა იმდენად გაგვანებივრად თვითონ აი ამ თავისი წარმატებით რომ მე რაღაცა ეჩვევა, მაგრამ როცა ესე უღმავდები თვითონ საუბრობს ყველა იმ სირთულეზე, რომელიც გადალახეს, სხვა გულშემატკივრობის სხვა ის გერთვება უკვე და ეს ძალიან კარგია და მინდა რომ აი ეს მარცხენა თვალზე ხო ღელვა რომელიც აქვს და ძლიოს და იცოდეს რომ ჩვენ მას გულშემატკივრობთ და დარწმუნებული ვარ მის წარმატებაში. თიკო, ძალიან დიდი მადლობა. ერთი კვირით გემშვიდობებით.